ვცხოვთ, დავეხმაროთ, ასე დავარდნილად ვერ დავტოვებთ, რომ ავდგე ფეხზე და მზად ვარ ვემსახურო ჩემ ხალხს ისე, რომ ფეხზე დავაყენეთ ხალხს. მადლობას წინასწარ გიხდით. თუ დამეხმარებით, თუ არ დამეხმარებით, მაინც მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ყველას უჭირს ეხლა ჩემი სადა მილიონობით გახდა უკვე ხალხი. რა ვქნა, ახალგაზრდებიც ბევრი არიან, პატარები, ჩემზე უფრო შესაცოდებლები არიან პატარა. მე მოვკვდე და ისინი დარჩნენ და გამოძამთრდნენ. აი, რელიგიის დრენაჟები რომ ედგა და ჭრილობები აჩვენებენ აი, ეგ არის ნაჭრილობები. არ ყურის მცხოველი ხამაზ. 30 წელი ვიმუშავე თონეში ფოსფატს. და სამსახურში ვიყავი საბჭოს მოედანზე. და ცუდად გავხდი რა. თავიდან ექიმებს გული ეგონათ, რადგან 60 წლის მცხოვრებელს რამდენიმე წლის წინ სტენტირება გაუკეთეს, თუმცა ამჯერად პრობლემა გული არ იყო. თურმე ხერხემალი ყოფილა. რომანს ზურგის ტვინის მიელიტი, ხერხემლის ანთება და დაჩირქება აღმოაჩნდა. ურთულესი დიაგნოზი, რომლის ოპერაციაც საკმაოდ ძნელია. გადარჩენის შანსი მქონდა 1%. ისე სწრაფად წავიდა, უკვე ტვინში გადადიოდა ენა და ის ვეღარ ვლაპარაკობდი თითქოს. აზროვნებაც ვერ მინდებოდა. რაღაც შეცდომა რომ დაეშვათ, всё. მთელი მკვდარი ვიქნებოდი. მე და კი მომკვდარიყავი ამ წამებას და ამდენ მათქაურად გავხდი კაცი. ახლა რომანს რეაბილიტაცია სჭირდება. ამ 60 წლის ადამიანს, რომელსაც თავისი საქმე უსაზღვროდ უყვარს, ფეხზე დადგომისა და გავლის შანსი კვლავ აქვს. ამაში ჩვენი დახმარება სჭირდება. კეთილო ადამიანებო, მივცეთ რომანს შანსი, რომ კვლავ გამოაცხოს გემრიელი თონის ბურები, კვლავ ჩაეხუტოს და სკოლაში წაიყვანოს თავისი პატარა შვილიშვილი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..